საზოგადოებრივი ცხოვრების პერიოდში მაღაზიდან რამე მოგიპარავს? რა კითხვები ვერ გავიგე. ცუდად ვარ გუჯა. ცუდად ვარ. სუფლიანი ვარ, აი ყველგანცხელო. აუ ერთი წამიან წამცხელო. კი ბატონო, შეგვიძლია შევისვენოთ. არა, არ შევისვენოთ, პროსტა ანუ ცხელა რა. ცხელა, ცხელა. გამარჯობა, ეთერშია საქართველოსი ყველაზე ცხარე შოუ ციცაკები და მე მისი მასპინძელი გუჯა მაჭარაშვილი გახლავართ და დღეს ჩვენი სტუმარია ყველაზე ცხარე ბლოგერი თი მაჭავარიანი. გამარჯობა. მადლობა რომ მოხვედი. მადლობა, ამიცი გითხრა თუ არა, აქ რომ მომიწვიე, მაგრამ მადლობა რომ მომიწვიე და დაინტერესდით ჩემით. უბრალოდ ხო, ამას რო უყურებ, უკვე ცუდად ხვდები. რამდენად სასიამოვნო წახვალაკი და მეერე დახოთ რა. არ მგონია. თინათინი ქვია, ხო? თინათინი მიწერია პასპორტში. და თიზეში ანუ, ანუ ზარმაცი ხარ და დაგეზარა. არა, არა, მაგიტო არა. უბრალოდ საზღვარგარეთ რო წავედი საცხოვრებლად, ჩემი სახელის გამო თქმა ძალიან ბარს უჭირდა და თი დამეძახეთ მეთქი და ეგ მოხდა დაახლოებით 12 წლის წინ და მას მერე. არა, სწორი. მეც თის ვეძახი ჩემ თავს უკვე ისე შეიძლება. დაახლოებით მეც ეგეთ ისტორია მაქვს, ჩემი სახელის გამო ქართველებსაც უჭირდათ რა, ელ გუჯა მქვია. და გუჯა. და გუჯაზე ჩამოვედი ვარ. აი თავია გუზე არ გადახვიდი და გუჯას არ აღვიშ. როგორ ხარ სიცხარესთან? ძალიან ცუდად, აი ძალიან ცუდად. გადასარევი პასუხი. არ ჭამცხარეს. ვერ. ჩემი პალიტრა ვერ იღებს ცხარეს ზოგადად, ძალიან ტკბილის მოყვარული ვარ მე თვითონ და. ა ცხარეს ხო რაღაც ტკბილია თავისებური. არ ვიცი, არ ვიცი. არ შეგაშინებ და პირველი ხუთეული არ არის ძალიან ცხარე რა. როგორც ნახოთ, ეხლა რამდენად გავძლებ. აი მეორე ხუთეულზე უკვე აღარ შეკპირდები, თავს არ დავდებ რა, მაგრამ იმედია ბოლომდე გავალ. ვეცდები რომ გავიდე და აი სადამდეც გავალ, იქამდე გავალ, თუმცა ვერ შეკპირდები რომ ბოლომდე გავალ. ხო და წერან შევნიშნე სხვა შორის ესეთი საყვარელი უცხო პლანეტელი ახატია და მე ვარ იდეაში, იმიტომ რომ მეც ძალიან ბევრი ტატუ მაქვს უცხო პლანეტის თემაზე. აა უცხო პლანეტელად აღიქვამ თავს, ეგრე უყურებ შენ თავს. კი. მე არ ვფიქრობდი ეგრე, მაგრამ შენ იმ ფეხსაც მელები რომ დავიდა ხე დღეს რომ მოვედი რაღაც ეს გავიჭდა ეგეთია. რა ფეხსაც მელია, რა გქვია მაგას? ფუნიკული ორები. ჩემო, ჩემო გულშემატკივრებმა შეარქვეს ფუნიკულიორ. ამაზე მაღლებიც მაქვს ხათი შორეშ და იმ აღლა რო დგავარ ხოლმე ეს ფუნიკულიორზე არის რა. ძა საერთოდ ცხერი ზებოდ. ხო, მიყვარს ძალიან. თი. ხო. გამარჯობა, აბა. გავსინჯოთ. ნახოთ რა შეგვიძლია. აუ რამ ხელაჭაკვიჩი. ეს არ არის ცხარე. მოდი გავუძლებ. ბიჭო, ტყემალის პანტია. კი, ტყემლით არის ეს соус. კვალი. რომ სიცხარე აქვს ნაკლები რა. გამერერია. ვა, ბერმა დაიწყო თავიდან ეგრე ხო იცი რა. აი, ხო. ოპა! ოპა! არ არის კომწარე და კარგი. დავაპაუზე. კარგი. კითხოთ შესაფერი ისე იყოს სიცხარით. შენზე მოგვიყევი, ბლოგერი ხარ როგორც ვიცით, ხო? კი. სოციალურ ქსელში ვცდილობ, რომ აქტიურად ვიყო მაქსიმალურად. ა და საიდან დაიწყე? სახეზე ყოველგან აქ სიცხარე. არა. ძალიან გიხდება ოფლი. აი აქ და. აი, ანუ პუდრი გააქვს. გეხუბრები მარტო. აი, ოკეი. რა მკითხე? საიდან დაიწყე გამპავი და რატო მეგონა რომ დაამართლებდა რა? ყოველთვის მინდოდა რომ ყოფილიყავი ცნობილი. ბავშვობიდან მინდოდა და შესაბამისად ჩემი
პროფესიიდან გამომდინარე მსახიობი ვარ. ჩემი პროფესიიდან გამომდინარე ძალიან მიწევდა ესე აქტიურად ხალხთან ურთიერთობა, სცენაზე ყოფნა და ასე შემდეგ, ეს ძალიან დიდ სიამოვნებას მანიჭებს და საქართველოში რო ჩამოვედი, მინდოდა რაღაცის დაწყება და პირველივე ჩამოსვლაზე 2 წლის წინ გეუბნები ამას. Ეგრევე პირველივე კვირას მოვხვდი გადაღებაზე და ნუ მეთქი უეჭველი ეს უნდა მოვხვდე. ეგ არის მიაგები ხა? კი და მე ნელ-ნელა უკვე დაიწყო TikTok-ის გააქტიურება. ماشي გადაგირეს ეგ პირველი რა იყო, ანუ პირველი ბიძგი რა მოკლა? სხვათაშორის ჯერ უბრალოდ არც გამოუშვიათ, ემიტომ რომ სატესტო იყო, პილოტი იყო რაღაც პროექტის, რომელმაც სამწუხაროდ არ გაამართლა, ძალიან ბევრი ვიღებდით მონაწილეობას და რატომაც არ გაამართლა, მაგრამ კარგი იყო. სულთან გაამართლა, სულთან არ გაამართლა, თუ მარტო შეთად არ გაამართლა. არა, სულთან არ გაამართლა, ერთად ვიყავით ყველა. ხო და ამიტომ ის თემა ჩაიშალა, თუმცა ნუ მე მივხვდი, რომ ამის კეთება მინდოდა უეჭველი საქართველოში და და გაამართლა, მაგან უეჭველი კი ვიცით, აგერ ხედავთ ყველა. კი, გაამართლა. კი. ეს ამით ეს შემოსავლის საკმაოდ კარგია, როგორც ვიცი, ხო? შემოსავლის წყაროა ჩემი თავარი ეს რა, ანუ ამას რა გაქვს ეგ პლუსი რა არის შენი ახ? აი, რატო ყავს ბევრი მაყურებელი? სავარაუდოდ იმიტომ, რომ საქართველოს შეერ ჩამოვედი, მაინც ახალი ვიყავი, ახალი სახე ვიყავი, ალბათ ჩემი განსხვავებული იმიჯიდან გამომდინარეც, არ ვიცი, გულახდილი ვარ ძალიან ზოგადად და ხალხს ალბათ ჩამოვედი იმდენჯერში საქართველოს ჩამოვედი, ერთი სული გაქვს კითხო სად იყავი თქო და საიდან ჩამოვედი? ამერიკიდან ჩამოვედი. ამერიკიდან იქ ცხოვრობდი თუ სწავლობდი? იქ ცხოვრობდი, სწავლობდი, მუშაობდი, ყოველთვის ქვეკეთებდი. 17 წლიდან წავედი, მე ბულგარეთში დავამთავრე უნივერსიტეტი, მე ამერიკაში გადავედი და მე ჩამოვედი აქ. 2 წელი გავიდა ზუსტად სხვათაშორის რამდენიმე დღის წინ. აა, გადასარევი ამბავი. ესე იგი, ამერიკაში შენ ბევრი რამე ისწავლე ისეთ, რომ მე რა გამოგადგა და აგერ წარმატებასაც მიაღწ. ეხლა გასაგები არის ეს ამბავი, რომ ლამაზი ხარ, არაჩვეულებრივად გამოიყურებიო შენზე ალბათ მორგებული ზუსტად რა და არაჩვეულებრივი მე რა უნდა აკეთო? მომავალში ჩემი ultimate goal, რასაც ქვია, მიზანი არის ჰოლივუდი ძალიან და წასვლა იქით. ახლოს ვიყავი სხვათაშორის ძალიან. სან ფრანცისკოში ვარ. ახლა შორს ხარ ის. ახლა ბევრად შორს ვარ, ნამდვილად. სისხლიანი მერი და მაშინ წადოთ აბა. აბა გაქვს ის ხავს მერი? ნახოთ. კონი ვერ გაქვს ის ხო? მოიცა. რაცებს შვება. ანუ წეღან ვფიქრობდი მე კიდე ჩავკვეჭი თქო იმდენ გემრიელი იყო, მაგრამ no thanks. კარგად იყავი. ხარა ეგ სურვილი, მი გაგდო მაგ სურვილმა. ხაი დავდე შენ ძახი პირველი ხუთი არ არის ხარეო? კუღმა ხო არ დავის. ოკეი. აი ეს გადავამოწ. ადრე არ იყო ესეთი ცხარე. ბევრი ბლოგერები არიან ქვეყანაში ჩვენთან რა შენს გარდაც და ვინმე არის ისეთი რომ ვინც კონკურენტად მიგაჩნი ან ცოტა შეგშურებია შურიც ხო ხდები ისე ამბობ ან გითხავს რომ აი ეს მე როგორ ვერ მოვიფიქრე ამის გეტყვე ხო იმდენად ცოტა ვარ აი შენ კი იძახი ბევრი ვართ მაგრამ საქართველოს თვითონ პატარა არის და აი ბლოგერებიც ვინც აქტიურები არიან არ არიან ბევრი რა ცოტა ვარ აქტიურებიც ნუ ალბეთ 15-მდე რა ვიტყოდი იმდენად ცოტა ვართ რომ ყველას ვიცნობ აბსოლუტურად და შესაბამისად ის მომენტი რომ აი რაღაცა ის შურის თუ ბოღმიანი ჯერთი ისაც არ ვარ შურიანი ან ბოღმიანი თუმცა რა საკვირველია არიან ბლოგერები გოგონები რომლებიც ძალიან დიდი ინსპირაციის შთაგონების წყაროა ჩემთვის და მივესალმები რომ ვიცნობ მათ და მივესალმები რომ მათ გვერდით ვარ დაძაბული ურთიერთობა ერთმანეთთან არ გაქვთ ეხლა თქვენი ჩხუბები არ იქნება გოგონებთან არა თუმცა იყო ერთი ბლოგერი რომელთანაც დამეძაბა ურთიერთობა და შევწყვეტა საერთოდ და რატო აი რა იწევს მაგას თქვენ ახალი ხილი ხართ კონკურენცია იწევს მაგას და ალბათ ფულიც კონკურენციან ცოტა წაბოღმები, ანუ ბოღმიანები ხართ, რო ვიცოდეთ. მე არა, მაგ კონკრეტულ შემთხვევაში მე არ ვიყავი ბოღმიანი. არ არის, რა მოიძებნები. კაი, შენ ანუ არავის, ეგრე კონკრეტული ადამიანი არის, არის კონკურენტია შენი ეგრე უყურებ. არა, არ უყურებ ეგრე, აი უნივერსიტეტის პერიოდში, სკოლის პერიოდში ყოველთვის ისე ვიყავი, რომ აი ყოველ
ჯგუფები ხო იყვნენ, თქო, ყველა ჯგუფში ვიყავი, ანუ აი, ვცდილობდი რომ ყველასთან რაღაც საერთო მეპოვნა, რა, იმიტომ რომ არ ვარ ძალიან კომფორტული ვარ და არ ვარ აგრესორი, ხო ხვდები, ანუ არ შემოვიტან რაღაც საზიზღრობას რა ჯგუფში. არ უქმნი არავის. აი, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში და თუ ვქმნი დისკომფორტს, მაშინ ვცდილობ რა რაღაც კომუნიკაცია დავამყარო და ან ბოდიში მოვიხადო იმისთვის, ან ხო ხვდები, ანუ არ მიყვარს ხოლმე რაღაც წაკითხვა. ხუდიც იქაური დაიხურეო თუ რაღაც რო არის, მაგას მიყვებით დაახლოებით. შენზე რაღაც ვიდეო რგოლებს იღებენ, რაღაც შენ ვიდეო აიღეს და კი როგორ არის, რამდენიც კიდა. მაგაზე იყო ერთი ამბები რამდენიმე თვის წინ და ძალიან დიდი რაოდენობით გამომწერები დაუკარგე ინსტაგრამზე, თუმცა არა უშავს ამ. ხო, და რა იყო, რამ გამო, ანუ დაკარგვა რა. TikTok-ზე ატვირთეს რაღაც ვიდეო, სადაც მაშარჟებენ, რომელი ვიდეოც იყო რეალურად დადგმული. მაგრამ რასაკვირველი ხა ამას ხო ხალხში ვერ ვიტყვი, რომ იცი რა არის ეს ვიდეო დადგმული იყო თუ რაღაც ესეთი, მაგრამ ხო მოყვა მაგას მე ერთი ამბები #-ით შეიქნათ ის unfollow სხვათი შორის. მაგრამ ანუ ეს ის გამომწარები დაუკარგე, რომლებიც ადრეთ უკვიან მაინც unfollows გამიკეთებენ, ასე რომ ერთი ბიძგი უნდათ და ეგეც. თუმცა აი ისინი ვინც დამფჩნენ, აი მართლა ძალიან დიდ პატივს ცემათ და მადლიერი ვარ, რომ ჩემთან ერთად არიან და მომყვებიან, იმიტომ რომ მათი დამსახურება რეალურად რო აქ ვარ და რეალურად რო ეს შესაძლებლობები მაქვს, რაც მაქვს. და შენი რა მოწონთ მაშინ შენ ფოლოვერებს? ალბათ თავისუფალი აზროვნება. ის რომ არ ვარ ყალბი რა, ვცდილობ ყოველ შემთხვევაში რომ არ ყავი, ხე კი ხანდახან არის მომენტები რომ ვარ ძალიან ცუცხასიათზე, მაგრამ რაღაც გადაღება მიწევს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად ვცდილობ რომ ეს გულახდილობა და გულწრფელობა შევინარჩუნო და ის ვიყო რაც რეალობაში ვარ და იმ მერე რომ ნახულობენ ხოლმე შემთხვევით ქუჩაში, იმას იძახიან რომ აუღადავ ზუსტად ისეთი ხარ როგორიც კამერაში ჩანხარ. და მაგ ვიდეოებს შენ თვითონ იგონებ თუ ნახულობ რაღაც ბაზას და მერე? არა, არ ნახულობ, ან ძალიან არასდროს არ ყოფილა ესეთი მომენტი რომ რამე მენახა და მე ის გადმომეკართულებინა ან ისე იგივე გადამეღო, ანუ ძირითადად რაც თავში მომდის ხოლმე რა. ანუ შენ იდეა გაიჩიტება, გადაიღებ. რამდენ ხანს ემზადები ხოლმე მაგისთვის? აი ერთ ვიდეოს მან გააჩნია, არის ვიდეოები რომელიც გადამიღია რა 5 წუთში, მაგრამ არის ვიდეოები რომელსაც ჭირდება ცოტა მეტი დრო, იმიტომ რომ იქ მონტაჟი ჭირდება, რაღაცები არ ჯდება ისე, არ ემთხვევა, ან ხალხი კი ფიქრობს რომ აუ ძალიან მარტივია ამ ვიდეოს გადაღება, მაგრამ რეალურად ეხა თქვენ იცით რა, ანუ იქ დასინქვა უნდა ხმას, ცალკე მუსიკას, ცალკე ყველაფერი, ანუ საჩარიჩოა მაინც რა, ამიტომ გააჩნია რა ყოფილა შემთხვევა რომ აი მართლა ერთ წუთში გადაღებული ვიდეო ამიტვირთავს და გავარნიოლა და ყოფილა შემთხვევა რომ აი მთელი 3 საათი ვამუშავებდი და ხო და რაღაცა ვეღარ გავარნიო. შემდეგი არის ჰიროსიმა. რაიო? ჰიროსიმაო? ნუ კარგს ვერაფერს ვერ შეკვირდები. ნახოთ. ვაჰ, ჩემი. საი დაუკვიჩო ხა ეგეც არის. ეს არ მოგეწონება. ხო დაიწყო. ის დაგჭირდება. თეთრი სითხე უნდა იყოს მან სადღაც ჭიქაში, უკვე ვეღარ ხედავ, მაგრამ მიახლოებით ვიცი. ვეღარ ხედავ. ვაჰ. ეს რა არის ხალხ ნახო არ გადა. ეს არის ჰიროსიმა. კითხვაც მოდი ეგეთ ვთქვა, ძალიან ცხარი არ არის ესე საკითხვა შესაბამისი რა. აჰა. რასაც გიყურებთ, ხედავთ რომ რაც შეგიძლია, რასაც აკეთებს, მაგრამ რამე არის ისეთი საქმე, რაც არ გამოგდის არის, მაგალითად სამზარეულოში ტრიალებ. სამზარეულოში ძალიან კარგად გამომდის ტრიალი. სამდილებს ამზადებს არის წესრეც ხა. გეტყვე ხო, იმიტომ რომ ამერიკაში კულინარიული კურსები დავასრულე და თან ძალიან წარმატებით და კარგად და მე ხერხება რა ის ფუსფუსი სამზარეულოში, სახლის დია სახლის, ანუ სამი შვილი მყავს სულ თუ არაფერი და დამხმარე ქალი არ ყავს სახლში. ეხლა კი, მაგრამ აი თავიდან სამივე ძალიან პატარა რო იყო, მარტო ვაკეთებდი ყველაფერს აბსოლუტურად არ მყავდა. მაშინ ესეგეთი ფჩხილები ქონდა? არა, არა. რო
ფრიფრალს და როგორ აკეთებ. თუმცა მქონდა ფრიფრალი. ანუ ყველაფერს ვაკეთებ, მაგრამ ერთ-ერთი რაც არ შემიძლია, არის ბოქსი რა. ანუ კრივი ვერა. მე ბოქსი არ გამოდის უბრალოდ, ხო, დანარჩენი აი აბსოლუტურად ყველაფერს ვაკეთებ. რა სადილს ამზადებ, აბა შენი რა ყველაზე გემრიელი რა გამოგდის? ყველაზე გემრიელად გამომდის ინდური სამზარეულო, სხვათა შორის აი ცხარე კი არის, მაგრამ მე იმდენად გემრიელად ვაკეთებ, რა ის ცხარე ქრის და რაღაცებს ცოტა ვაკლებ ხოლმე რა. ცხარეს აკეთებ ესე? აი ცოტა მოტკბოს ვაკეთებ, ქოქოსის რძეს ცოტა თიმეტ უკეთებ და აი რაღაცა ვაბალანს დავიჭირე რა ეგ მუღამი და ვისაც გავასინჯა ეს იმ არაცხარე ინდური სამზარეულო აბსოლუტურად ყველას მოეწონა და მაგ მხრივ ეგეთ ვიდეოებს არიღებ ჯერ ეგეც და ეს საინტერესო თუ არ მოწონს ჯერ არა იმიტომ რომ აი ხალი კუხნაში მან დარგავსებოდი აი რა იცი რატო იმიტომ რომ რაღაც მაგას ცოტა სხვა გადაღების სტილი ჭირდება აი მაგისთვის უკვე ნამდვილად ამჭირდება დამხმარეც და ცალკე განათებები და უფრო კარგი ხარისხი რომ კარგად ჩანდეს რას ვაკეთებ და ამიტომ ჯერ ამ ეტაპზე არ ვაპირებ. მარტო რეცეპტები რო გაგვაცნო? მომზადა იგი. აი შეიძლება რეცეპტები წემია. ვახ რა მიგენით რა არის ეს? არ არის ეგეთი ცოტა სიმთვრალეს რო იწევს იცი ეგ ამბავი. ძალიან ცხარე რომ მოგივა უკვე თრები და ხო და რავი მაგრამ 4 კაც ხوار დაგვეყოლე. არ ვიცი. ვის ოჯახში ჩვენ შეხვალ ეგეთი რძალი ხარ ხო სასურველი არა შეხვალ აღარავის ოჯახში იქით შემოვიდნენ ჩემს ოჯახში და მე აღარავისთან აღარ შევდივარ მეყო რაც შევდი სადაც შევდი მეყო საკმარისი დოზა მე ვარ მართლა დამარცხე რა მე ხო არ უქენით ამას პირველ ხმართა ყავს ხო შენ სამივეში პირველი რას ქვია ერთი ხმართი მქონდა ან ოჯახი ერთი ქონდა და ეგ იყო ცუდად ვარ გუჯა კი, ერთი ხმარი მყავდა. ერთი ხმარი მყავდა. მოწონდა შენი მომზადებული სადილები? მოიც დაურეკა. კი, მოწონდა, კი, მოწონდა. მოწონდა. წავი, ან კარი გავაღოთ. კი, მე ყუთეზე შეგვიძლია შევისვენ. ხარ სათქა. არ არის ეგეთი ცხარე. კაი, მოდი უცბა თქვენს მაშინ რა, თორე აღარ შემიგვიყვა. აა, შემდეგ იყო შენ გამოგადგებოდა, შენ ფლოუში, თუ ინდურ კერძებში ტკბილ ცხარეა რა, ეგეც. ხო, აი ნახოთ. ოპა. ო ოთკა მუშაობს. ვახ, ჩემი ცუდად ვარ. რატო დაშორდით? მოგბეს და ტატუების ხატვა. ე, ანუ კულინარს ვეძებდი რა. აუ, პირს. ყველი დაშორება გამოიყენეთ, მაგრამ სათქვენოთ რამეში. ჰაიფისთვის. სხვათა შორის ვერ საუბრობ. ძალიან ბევრს ეგონა, რომ ჰაიფისთვის გამოიყენეთ დაშორება, მაგრამ რეალურად ეგრე არისო რა. აი, რომ რომ დამშორდა მაგის მერე. რა?
ბიში მოეწიჭი. რო დამშორდა მაგის მერე დიდი ხანი არ ვიძახდით და არ ვასაჯაროებდით, იმიტომ რომ არ ვყავით მზად ადამიანისთვის ფსიქოლოგიურად და აი მე რე უკვე მე ჩვენ რო გამიგო შეიძლება გავგიჟებულიყავი. მე ეს გავგიჟებულიყავი. ხო და რო გავასაჯაროე, მე რე უცბად მოყვა ჰაიფი, აი საერთოდ არ საიდან და არ ველოდი, მართლა არ ველოდი, აი ბავშვების სიცოცხლე შემიძლია დავიფიცო, რომ არანაირად არ ველოდი, რომ მსგავსი ჰაიფი შეიძლება და რომ მოყვა. აი ერთ დღეში 3000 გამომწერზე ხო ავიდა და სამ დღეში 15000 გამომწერი მომემა და ინსტაგრამზე მეთქი რა ხდება ხოლმე და აი მესჯები მოდიოდა მე რომ აი მეც იგივე სიტუაციაში ვარ და აი რო დაინახეს რომ აი ძალიან გულახდელოდა გულწრფელად ამ თემას შევეხე და საჯაროდ გამოვიტანე კი მართალია ძალიან ბევრმა თავზე დამახურა რომ შენი პირადი შენთვის შეინახეო რა თქინდაო მაგრამ ბევრმაც შენი პრობლემებიც გვეყოფა ხო ხო მაგრამ ბევრმაც ის მომენტი დაიჭირა რომ აი რაღაც საერთოდ აიჭირეს ადამიანთან რომელსაც პირადად არ იცნობენ და ვარა მაგარი თემა და ეს გამოიწვია, მაგრამ მართლა არ ველოდი არანაირად. ეხლა ყავს შეყარებული. არა, უროდღა მაინც არ დავიჯერებ. იცი როგორ ვარ ახლა? იცი რას მივხვდი? ოღონდ მართლა რეალურად მივხვდი იმას, რომ აი სახელების დარქმევა არის მაგარი სისულელე. ეხლა ყავს ტიპ მეგობარი ადამიანი ბიჭი რა ვიცი. ეხლა ვარ ადამიანთან, რომელთანაც ძალიან სიამოვნებს დროის გატარება და გრძნობ თავს კომფორტულად და ამაზე საჯაროდ საუბარს არ ვაპირებ, იმიტომ რომ ჩემი არის და მე როიყოს ჩემი. ზუდად არ. სუფლიანი ვარ, აი ყველგან მსხელო. აუ ერთი წამიან ძალიან მსხელო. კი ბატონო, შეგვიძლია შევისვენოთ. არა, არ შევისვენოთ, პროსტო ანუ მსხელა რა. მსხელა, მსხელა. თქვენ არ მსხელა? ან მე მსხელა თუ ზოგადად მსხელა? წინა სტორბარ ვარ, როიცოდე, ლიფით დარჩა ისა დაცხარა. ფეთში ხო, ანუ მე რა გავიხანო, არ შემოიხიო. ჩემი, ანუ არ ვიცი რა გავაკეთე, წყავს დავლე რა ვიცი, ცივია წყალი. არა, თბილი. შემდეგი არის კიმჩი ნინძა, მეხუთე და აი აქედან კიმჩი ცინძა. ნინძა, ცინძა. კიმჩი ცინძა ძალიან ცხარია. რაღა დაგიმალო. აი სხვა. აუ, უჩებს რა ეძება, ძალიან პიზდესია. მაგრამ მე რო კვილებს გეწვის, მაგის იმედი არ კონდეს და რბილდება კვილები. თი ჰო. ამერიკაში ცხოვრი და სწავლობდი ბულგარეთში. კი. მგონი პირველი ადამიანი ხარ ბულგარეთში, ვინც სწავლობდა ქართული. აი, რა სხვა შეიძლება 25 ნი ვიყავით. რა სპეციალობით? სამსახიობი. იქაურ თეატრალურზე. ინგლისურად სწავლობდით და შესაბამისად ინგლისურად იყო. მიუზიკლებში ვიღებდი მონაწილეობას, სპექტაკლები იყო, ერთი სპექტაკლი ჩემით დავდგი, რეჟისორი ვიყავი. ეს იყო ბერტოლდ ბრეხტის კავკასი როც არც ისწრე და 25 სტუდენტი იყო ჩემს განკარგულებაში და ისეთი ბედნიერი ვიყავ. მთელი ერთი წლის მანძილზე ვდგავდით, უფრო სწორედ ნახევარი წლის მანძილზე ვდგავდით და შემდეგ უკვე პრემიერა იყო და მთელი ამბები მოყვა მას. ბულგარეთში განაირად მოხდა. ჩავაბარე და აქ საქართველოში დავამთავრე კერძო უნივერსიტეტი, უფრო სწორედ კერძო კოლეჯი. და ეს კერძო კოლეჯი გვაძლევდა შესაძლებლობას, რომ საზღვარგარეთ წავსულიყავით, ხო და ავირჩიე ბულგარეთი, იმიტომ რომ ჩემი ყოფილი შეყვარებულიც, რომელიც ქმარი გახდა შემდეგ, იქ მოხვდა და ანუ ერთად წავედით. ერთად წავედით, კი. საზღვარგარეთ ცხოვრების პერიოდში მაღაზიიდან რამე მოგიპარავს? რა კითხვები ვერ გავიგე. აბა პორტო რამე აგვიღია ხო ისე რა? აი კი რა, ნუ იყო ერთ მომენტები ხა, ნუ რა, რა გასახსენებელია ეგ არის, მაგრამ აი პატარა ვიყავი ძალიან, ოღონდ ეგ არის როდის გეუბნები იცი, ალბათ 13, 14, 15 წელს რო ვიყავი თურქეთში ოღონდ, ჩემ მოკლედ აღარ ვიტყვი და კონკრეტები. ვისან ეს და როგორ და რა? და ვიცი იყო რო ვიცინოთ მაგაზე. აუ აი მაგაზე დაჭირდა მაინტერესი. წებო იყო მაგას. აა, ნაშტავჭინა არ მახსოვს და კუპალიკი. კუპალიკი. კუპალიკი ხო დასაწებებელია თქო, მაგრამ უჭებელი ხო რაღაც მოწყდა ალბეთ და დავეწე. ამ მე მე თვალი. და ამერიკაში რა საქმიანობდი? ამერიკაში იყო დიდი ხნის მანძილზე ვიყავი, თან დავდიოდი, ჩამოდიოდი რაღაც. ანუ ხან სწავლობდი, ხან მუშაობდი, ხან
უბრალოდ ცხოვრობდი და ბავშვებს სულიდი იქ ჩემ შვილებს რა სანამ შემოყოფილი მეუღლე მუშაობდა და თვითონ სწავლობდა სხვადასხვა პერიოდში ყველაფერი მეკეთებია ვაფშე რა ხო და ამიტომ ესე ვერ ვიტყვირო რაღაცისთვის ვიყავი მაგრამ აი გამოგადა ეგ ცხოვრება და იქ რაღაც მიღებული გამოცდილებები აქვს საკაიფო გამოგადა ძალიან კარგად გამომადგა ეგ სხვადასხვაშორის არის ეხა შენ რასაც აკმიანობ ეგ ნიშნავს იმას რომ ადამიანებს იცნობ ძალიან კარგად რა მათი ხასიათი იცი რომ ზუსტად იცი სად რა უნდა მიაწოდოთ რა ეგ ვერ იყოს ვერ ვერ შეიძლება ეგ მეხერხება ეგ ბავშვობიდან მეხერხებოდა ყოველთვის რაღაც ეგ მომენტი მქონდა და ძალიან კარგი რომ აქ ხო რა ალბათ ეგეც რაღაცა პლუსი არის ადამიანებში რა ნახე როგორი კომპლიმენტი შემოგაპარე ახლებადი ევა, ევა, ადამი სადარი, ევა. შემდეგი არის ევა მეექვსე. ევა, მე ვიქნები შენი ადამი. კი ბატონო, აქეთ ადამი. აბა ნახოთ რა უნდა ევას. Cheers. აი მე. ეს ხარე ახო შენ ხარ. აჰა. ოპა. ოპა, მე ძე. ხო, ამან აქედან მეშინია. ან ძალიან ხალისობთ, ხო? აა ერთი წამი. შენი ფოლოვერები, ფანები რაც გინდა დავარქვით, რა ყველაზე ხშირად რას წერენ ხოლმე? აი ყველაზე ფოლოვერები? ანუ ვიჭები. აი და კონკრეტულად ხო? თუ გაინტერესა. აი ყველაზე მეტად რა დაშტამპული ტექსტი მოდის. შენი აზრით? შენ გადმიდა გავიგო. საინტერესო. მაქვს მოწერილი. ჩემთვის? აი მე მე. საინტერესო შემოთავაზებებით არიან ხოლმე ძირითადად. უბრალოდ რასაკვირველია პასუხს არიღებენ, იმიტომ რომ ანუ ყველას პასუხობ ის. ზოგადად აი ვინც მართლა ის კი ყველას აბსოლუტურად ყველას კითხულობ შანსი არ არის რომ რომელიმე არ წავეკითხო უბრალოდ ყველას პასუხს რასაკვირველია ვერ დაუბრუნებ ახლა აი გუშინ მაგალითად რუსი ესკორტი მწერს რაღაცა გრანდიოზული შემოთავაზებით მაგრამ ნუ არც დავსინე საერთოდ ანუ ეგეთი რაღაცები ძალიან ბევრია და ყველა ქართველი ცოტა ეროვნულებიც ვარ რუსებს არ ვიკარებთ რა პატრიოტი ვარ სულ თუ არაფერი ის მაქაკ ტუალეტი და თუ გიპასუხია ვიგესთვის. ტუალეტი და ამის ბერსი ჯობ ხოლმე? კი. ანუ რა, რა, ვინ არა? ანუ ხრძილები მეწვის, ხტები? კი, ზუსტად ვიცი. მე კვირაში ერთხელ ვჭამ ამაზე. შენ შეშეული მაინც ხარ უკვე ამას, რა ვიცი, რა ძალა გადგია ვაფშე, ანუ რატო? არ ვიცი, რა უკვე. რამდენს გიხდია? წავედით. წავედით და შემდეგი არის შაჰაბასი, მეშვიდე. ეს ალოლი. პატარა შაჰაბასი. ჩუმინოლი. აუ უნდა ჩავსუნო. კი ბატონო. ხნო. ანუ ცხვირი გამიხს. ეხლა ეს უნდა გასიჯო თან. აი შენ შენი ჩანგლებიდან ხარო. ჩავარჭო. ეს ის კბილში რომ ან. აი გვაზარი. მართლა კი არა ხალხნო რა იყო. ისე ვთქვის. რა ბუბერა? ბუბერა. მე მგონი მართლა დავთვერიტო. ამ ო ჩახ, მეთქი დამარცხლი და ეგ არის. შაჰაბასი, შაჰაბასი. თქვენ მიერდია ის და. კი, ძან. ძავა ჯანჯღარა ფაქაურობას. გემრიელია მართლაც. ბოლი რო აკაპეთ სპირიდან. ასე თუ ისე გიცნობთ რა, გიყურებ სოციალურ ქსელში როგორი ადამიანიც ხარ, ვიცით, მაგრამ კარგი ადამიანი, მხიარული ადამიანი, ესე ვიცით ხო, მაგრამ რთულიც ხო ხარ, რა გაქვს, რა ცუდი თვისებები და ცუდი ხასიათი რა გაქვს? ო ეგ თქვი. მაგარი ჯიუტი ვარ. აჰა. ანუ შანსი არ არის რომ ამე ვთქვა და ვიღაცამ გადამათქმევინოს რა. რა წარი შენი ქმარი? უკაცრავე. ქმარი ვაფშე აშუაშია აქ. ანუ მარტო არ მოსული. არა, არა, ეგრე არა. ჯიუტი ხარ? კიდე? ძალიან, იცი,
ხო, ისი როგორ ვარ ჯიუტი, ოღონ სამართლიანად ჯიუტი ვარ რა, ანუ არაადეკვატურობაში არ გადამდის, მაგრამ ჯიუტი ვარ. ასევე ვარ ძალიან ემოციური, აი ისეთი ემოციური, რომ ძალიან ბევრ რაღაცაში მე თვითონაც ხელს მიშლის რა. შეიძლება ტირი ხოლმე რაღაცაზე. ო, დღე არ გავარ. დღე არ გავა, აი მართლა ჯერა დღე არ გავა, რომ რამეზე არ ვიტირო. აი ბოლოს როდის იყო ეგეთი დღე, რომ რამეზე არ მეტირა, არ მახსოვს. ბოლოს რაზე იტირე მაშინ? ქართულ ფილმებზე გეტირება, გოდერძი რო ყვდება, მაგ მომენტზე გეტირება. ქართულ ფილმებზე სხვაშორის კი როგორ აღადავ ნატროს ხეზე, რაც მე მიტირია ბავშვობაში. რომელ მომენტზე? ტავახში რვა სესილია? ხო. აი აღარ გვინდა ხე სენტიმენტალური თემები. გადავედით ციცხარეზე ისევ. მე მე წამყვანილა. შეიძლება პარაკოდით რა კიდე რა ცუდი თვისებები, ცუდისები რა ხარ? რთული ხასიათი რა გაქვს? რთული ხასიათი მაქვს ის, რომ აი რაც არ მოწონს შენს, კარგი რა ჯიუტი ხარ გავგეთ, აი კარგი რა მას ნუაკეთებ. აქ ნუყრი შენ ჩუსტებს. არა, ვაფშე არ ვიცი, ძალიან კომფორტულია. მოფერებითი სახელები გაგვთხო მე რაღაცა, მოგწონს ეგ თუ არ მოგწონს? კი, ძალიან მომწონს მოფერებითი სახელები და რა ვის კვინჩა, კნაჭა, რა, კნაჭანმა ჩვენ ჯულმოვაჩკას მეძახდნენ, იმიტომ რომ ძალიან პატარა ვიყავი და მე ხო გახსოვს ის ყვავილში რო არის ჯულმოვაჩკა რაღაც ფერია და რა ვიგეთ რაღაცები რა. კარგი ბატონო. ძირითადად ყველაფერი რაც ასოცირდება პატარასთან. თუმცა ეხლა გავსუქდი და უკვე გადავედი საშობაო გოჭზე, ან საშობაო გოჭს მეძახი. ასე რომ Cheers to that. გოჭებს გაგვიმარჯოს ხია ეგ. შემდეგი არის ტროპიკული ცეცხლი. კიდე სიცხე თუ გვინდა და ცეცხლი არ ვიცი, მაგრამ სხვა გზა არ გვაქვს. ტროპიკებში წავიდოდი, მაგრამ ცეცხლი არ გვინდა. ცეცხლი აღარ გვინდა. აი მე. არ გიხარია ხო არაფერს? დღეს ჯერ არ გიტირია ხო როგორც ის? ძალიან კარგად ვარ, ანუ რომ შემატყე. ხელები მიკანკა. ყველაზე ხშირად რა ტყუილს ამბობ ხოლმე? იმას რომ კარგად ვარ. ეხლა როგორ ხარ? ძალიან კარგად. ინ პერფექტო. ეგ არის შენი წყვილი მარტო, რასაც იტყუები? დაამდეს თვალებიდან ჩილიები გადმოდია. ავაგ დამადეთ რა, თვალებიდან ჩილიები გადმოდიხარ. ცეცხლმოდებული ჩილები. მაგას ვიტყუები. ხშირად, იმიტომ რომ როგორც გითხარი ყო ემოციურობიდან გამომდინარე, არის ხოლმე მომენტები, როცა მართლა არ ვარ კარგად რა, მაგრამ არ მიყვარს ჩემ პრობლემებზე ესე საუბარი რა და ამიტომ ძალიან მარტივია რომ თქვა რომ კარგად ხარ რა, დაწმნებული ვარ ყოველი ჩვენგანი იძახის მაგას. ხო. ყოველ ჩვენგანი თქვა ყოველ მეორე მაინც რა, ხო რა, კარგად ხარ თუ არ ხარ კარგად და აი ყო ანუ აი ტუჩებზე მგონია რომ ის რო არის ხო წასეს მე ტუჩებს რო ბერავს და აიძებს, აი მგონია რომ ეგ მისვია, იმიტომ რომ აი რაღაც აი ძალიან ესე ვარ ხო. დაბურცა, ტუჩები დაბურცა. ეს შეგვიძლია მაგაში გამოვიყენოთ რა. ტუჩებს წაისვლა უნდა და ტროპიკული ცეცხლი. აუ ეს რო წაისვა და ვინმეს რო ტუჩებში აკოცო. კიდევ ცადოთ. და შერას გაწყობე ხოლმე, შენ ყველაზე მეტი ტყუილი რა, ტყუილი რა უთქვა შენთვის არა? ლამაზი ხარო რომ მეუნებიან. და ყველა მაგას ამბობს ალბათ. ვინც მეუნება ლამაზი ხარო, ყველა იტყვა. რატო გონი ეგრე? იმიტომ ახინჩო. გეთახმები. მადლობა ტყუილი არ მისხარ. მადლობა რომ გულწრფელად მითხარი. სიცხარე ამალაპარაკე. აჰ, ჩემი ამაპატია წამიყვირე. აი ძალიან ცუდად ვარ მართლა. აქე დავაპირებდი სადღაც წასვლას, მაგრამ უეჭველი სახლში უნდა წავიდე და აი უბრო სტავნა. სხვა საქმეები გამომიჩნდა. არ ვიცი რა უნდა ოქნა, ალბათ გავიხადო ყველაფერი. ცხელა და მეწვის ყველაფერი ვაფშე. ორი დაგვრჩა. მაგრამ საღოლე. ხო შეძლებ. საღოლე არ მეგონა რომ აქამდე მოვიდოდი. მე შეიძლება ცხარეს არ ვჭამ, მეშინია, მაგრამ ცხარეს მართლა არ ვჭამ და ეს არის მართლა კატასტროფა არის ახლა ეს ჩემთვის. აი ყველაფერი მეწვის. მეცხრე და ადიოსი. ადიოს ამიგოს. ადიოს ამიგოს. აბა ნახოთ. აა
Ჯერა ანუ ეს არალეგალური არის ამის გაყიდვა. აი რა. ვაჭავარიანო. კარგია. ჟესტიკულაციით შევეცდები ვისაუბრო. აუ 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 ცოტა. ეს რა არის? ხარ შევისვენო. ხო, ნორმალურები ხართ. რამდენი სკოვილი აქვს ამას? შენ რამდენს უძლებს, რომ უძლებ, რომ ვიცოდეთ? ვაფშე ნორმილიომ სადა 10 შორის ძალიან დიდი განსხვავება. ვაწყვი არ უნდა მექნა ძაბ. წყალი არ უნდა გექნა. კარგი, კითხვაც ეგეთი იყოს. რეკლამას აკეთებ ხოლმე სხვადასხვა ნივთების, აქსესუარების. ისეთი რამის რეკლამა გაგიკეთებია, რაც აი არ გინდოდა, მაგრამ ჯანდაბას თქვენი კარგად იხდით. არ მინდა და ვერ ვლაპარაკო. დაგვიწერ. აუ ერთი წამი. ანუ არ მინდა და არა, უბრალოდ წყალს მოაყოლებ. ის მიაყოლებ ზე. ანუ კი არ მინდა და უბრალოდ ჩემთან არიყო არანაირ კავშირში რა. და რეალურად ეგ არის შენი გამომწერის მოტყუება იდეაში და მაგას ძავნანობ და ეგ უთხარი კიდევაც მე რამდენიმე თვის მე უთხარი კიდევაც შენს გამომწერებს ვესაუბრე ამის შესახებ. ანუ არ უნდა გააკეთო ეგეთი რაღაც რა, რასაც შენ თვითონ არ მოიხმარდა. მართლა გულახდილო რეკომენდაციას არ უწევ, ან ფულის გამო არ, მაგრამ ნუ ხო, იყო პერიოდი, როცა ძალიან დამჭირდა და გავაკეთე, მაგრამ ამას ვაღიარებ რა, არ მალავ. გამოვისყიდოთ ამ ციცხარით ეგ ცოდები მოდი. ანუ არ ჩერდება, ხვდები? კი, ზუსტად ვიცი. აუცხოვრებელია. ახლა საათი ესე იქნება კიდე. აი რა სიძახი. კი, ვაფშე არ ვიტყვები. მართლა გეუნები, მაგრამ მე გადაივით. და რის რეკლამას არ გააკეთებ არასოდეს, რა მეგეთი არის, რასაც არასდროს არის. კი, არ გავაკეთებ არასდროს ტოტალიზატორის რეკლამას. არ გავაკეთებ ამ შობის. ხო, აი ხო, ნარკოტიკები და ეგეთი თემები. ხო, ხდები ძალიან სენსიტიური თემები, რომლებიც ხალხისთვის ძალიან ისეთია რა, მართლა. ნარკოტიკი გაგესინჯავს რა? კლუბური არის. აი, ეხა მე ასე კითხვა? არა, მეცხრე. ანუ რა ხდება? ხვე კითხვა. აა, კი, გამესინჯავს. ალბათ საქართველოში არა. ჩვენში დარჩეს. აი, მე როგორ აჟრიალებს შეხედეთ. ან სუდა და შენ გოდები არ ჭამდი ამ სიცხარეს? ან გეტყობა სახეზე რასაც ჭამდი. მეგრელი ასასინი. ნუ ასასინის გარო დანდობა არ არის და არაფერი სიკეთე ვიცით და მეგრელი არის და ნახოთ მე სამეგრელოში როგორ იზრდებიან ასასინები. ხომ ხო კიდე სტუბრად. კეთილი იყო შენი გაცნობა. ამდენია ძალიან ბევრი. აა, ჯობ და არ მესუნა. აა. რას ამბობდი? is this კლასიკური აჯიკა ექსტრა სიცხარით? იმდენი გვარი რა ექსტრა სიცხარით. ვა! მამაზად შეფუთული კილები რა სერჩი. აუ, ეს ძალიან რაღაცნაირი გემო აქ რა. აჯიკა მეგრული. ანუ აი ყურები გეწვის. მეათე სოუსი არის და კიცხვაც ესგეთი იყოს შესაბამისი სიცხარეს კიდა. რა საკიდან არ ხარ ქალიშვილი? თქვა? 23.
და ეგეც თქვენ. პირველ ბავშვი რომ გავაჩინე ქალიშვილი ვიყავ. მაგრამ ხო კი. მე ბავშვობდე გავა. აჰ, ჩემი, ცუდად ვარ. სხვათა შორის, აი ხა ეს თემა რა, რაც წამაჭერი შენ. ჩემი ქალიშვილობის თემა. მაგ თემაზე და არა მხოლოდ მაგ თემაზე. ხო შეიძლება რომ დავაანონსო რაღაც? კი, როგორა. კითხოს მაგით დაგის ვიცი? მაგ თემაზე და არა მხოლოდ მაგ თემაზე. ვისაუბრებთ ჩემს ახალ პოდკასტში. ვახ, ვახ, ვითომ ახალს. შენ კიდოდი, ხომ არის? ჩემი ახალი პოდკასტი დაიწყება ძალიან მალე. პოდკასტი შეეხება მხოლოდ და მხოლოდ სექსს. ეს იქნება ძალიან ისეთი საგანმანათლებლო, საინტერესო, საინტერესო სტუმრები, საინტერესო ამბები და მალე დაიწყება მოკლედ და გვადევნეთ თვალი, იმიტომ რომ მე თქვენითი ვისაუბრებ სექსზე. და იმასაც ვიტყვი ქალიშულობა როდის დავკარგე. გაიგებთ ისე. აკარა. წიწაკებში არა. წარმატებები, სასიამოვნო გამბავი. მადლობა ძმა. დარწმუნებულია რომ კარგი გამოვა. შეიძლება გაყინული აქ ხელები. კი, ცუდად არის. ცუდად არის. აბა მე მკითხოს ერთი. არ არის კაი ამბავი. კიდე კაი, რომ სახიობი ვარ ცოტა ვითამაშე, რომ ვიცავ კარგად ვარ თორე ამ დროს კამერის იქით რომ გავალა, აი შიუ. ეგრევე. რომელი სოუსი მოგეწონა ყველაზე მეტად? ყველაზე მეტად? გამარჯობას არაუშავდა და სხვათა შორის შაჰაბასი მომეწონა. შაჰაბასი. გემრიელი იყო, ცხარე იყო, ბაზარი არ არის, მაგრამ კარგად გემრიელად ცხარე იყო. თი, ბოლო კითხვა არის ეგეთი, როგორ საქართველოს ინატრევდი რა? აი, დღევანდელი ვითარებიდან გამომდინარე, რაც ხდება ბოლო პერიოდში და აი გუშინ და ეს დღეები რაც ხდება, მოკლედ მინდა რომ ხალხს მიეცეს იმისი შესაძლებლობა, რომ იყვნენ უფრო თავისუფლები და კონდეთ ისეთი მომავალი რომ თავი იგრძნო შვიდა და არ კონდეთ ისეთი სადარდებელი როგორიც არის ის ამბები რაც ახლა ხდება რა. ეს ხოცვა, ჟლეტვა, ერთმანეთის მოკვლა, აი ესეთი რაღაცები არ ვიცი, აი მართლა როგორ უნდა ვისაუბროთ ამ თემებზე შვიდად და ემოციების გარეშე და აუღელვლად. ნახვამდის დაგემშვიდობები. ჩვენ გაგვიმართა. ჩვენ გაგვიმართა. ჩვენი სტუმარი იყო თიმა ჭავარიანი, მე გუჯა მაჭარაშვილი ვარ და ეს იყო ციტაკები.